გორის მთავარ დღესასწაულს სახელი შეეცვალა. ამის შესახებ შიდა ქართლის გუბერნატორმა ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. გიორგი ხოჯევანიშვილის თქმით, გორის დღეების ნაცვლად მუნიციპალიტეტი წელს გორის დღეს იზეიმებს. გუბერნატორის განცხადებით, ღონისძიებები, რომლებიც ორი დღის განმავლობაში უნდა გამართულიყო, ერთ დღეზე გადანაწილდა. გორში სახალხო დღესასწაული 30 სექტემბერს გაიმართება. ღონისძიებები სამ ლოკაციაზე მოეწყობა. დაგეგმილია გამოფენები, კონცერტები, სპორტული და შემეცნებითი ღონისძიებები. Გადავწყვიტეთ, რომ იყოს ერთი ძალიან ინტენსიური და აქტიური დღე, რომელიც სრულად იქნება დატვირთული სხვადასხვა ტიპის კულტურულ საგანმანათლებლო და სპორტული ღონისძიებებით. ამიტომ ყველა ამ ღონისძიების, ასე ვთქვათ, მოქცევა ერთი დღის ფარგლებში შესაძლებელი გახდა.